ყველა მოგესალმებით ჩემოწერ ფასებო. აბავის მოგენატრათ მუკბანგი უკვე აღარც მახსოვს ამის გადაღება. აკვაკ KFC. ახსნათ ყველი სოუსი პირველ რიგში. მიკროფონი არ მაქვს. ხმები რომელიც ზოგს ძალიან უყვარს და ზოგი ვერ იტანს არ იქნება. ამის გახსნა დამოვიწყდა. მეტყობა რომ არ მიყვარს კეცი ხო საერთოდ სასმელები იმიტომ რომ დამავიწყდ გახსნა არ იყო უშაქრო ას არ რჩევათ რაც ჩემი აზრით ძალიან დიდი მინუსია ნუ იდეაში თუ KFC-ს ჭამა აღარ უნდა კინდოდეს უშაქრო მაგრამ ეგრესაა აქ მაქ ბასკეტი დუეტი. რა თქმა უნდა ამდენს ვერ შევჭამ. მოდი ეს საკითხოს სილამაზისთვის. ბიძია პაპუა. რა თქმა უნდა ამდენს ვერ შევჭამ. მაგრამ ასე შევჭამ. დანარჩენი დარჩება. ოჯახის დანარჩენი წევრებისთვის. მე ხა მარტო ვარ სახლში. ელას სიამს. ხმერთა როგორ მომენატრა ეს ყველი სოუსი არის ჩემი სიყვარული თმაზე ფოტიში გაჩეჩილია ბავშვმა რომ დაიძინა მერე დავიფანე თავისით შრება ფანოს ხარაშა ეს კემო როგორ მომნატრებია ეს არის სანდერს ბურგერი არ გამისინჯავს როგორ მენატრებოდა კაიმწარია ეს აღარ ჩანდა ერთი ფრთაც KFC ხო ყველგან ერთი უნდა იყოს აქ თითქოს სხვანაირია. ვინც აიცის, სახლი შევიცვალე. ადრე მოქონდათ ის პოინტის კეიესია. ღმერთო რა მწარია. ან ისმის. მოგდა დადიანის და ძალიან ძალიან ცხარე იქ ცხარე რო ეწერა მაშინ საერთოდ ცხარე და ცხარე ოო ძალიან ცხარე ვიცი რა ფერს მოგენატრათ მუკბანგი
ბევრი მწერდა ბლოგების არხზე. აი ეს მითხა. ნინი გვინდა მუკბანგი. როდის იქნება მუკბანგი? Კონკრეტულს ვერაფერს ვერ ვამბობდი, იმიტომ რომ არ ვიცოდი როდის იქნება. ამ პერიოდში ჩემ ცხოვრებაში მოხდა ძალიან ბევრი რაღაცა. Პირველი და ყველაზე მთავარი ის, რომ მეგობარი დავკარგე. ჩემი მეგობარი გარდაიცვალა. ბინა შევიცვალე. ძალიან ცხიმიანია. და მაგამბება ამდე კიდე ტონაში ვიკლებდი. ანუ მე თვითონ არ მქონდა წარმოდგენა, როდის შევწევდი ვიდეოს გადაღებას. სამოცდაათი კილოდან ორმოცდათვრამეტამდე დავიკელი. მაისის მერე. კიდევ აქვს ძალები. 47, 48 არის ჩემი წონა. ახლა ალბათ დაწერენ კომენტარებს ჩამე KFC და დაიკლებ ხო? მაგრამ დავიკლებ. აღარც კი მახსოვს ბოლოს როდის ჭამე KFC. ერთი რაც არის ძალიან თვალშესაცემი ისაა, რომ ძალიან ცხიმიანია. ანუ მე შემეცვალა კვებილი ქცევა და მეჩვენება, რომ ძალიან ცხიმიანია. ან მართლა ძალიან ცხიმიანია. ანუ ისეთ შეგრძნება მაგ ადრე რომ ჭამდი ხოლმე, მაშინ არ მიფიქრე რა ცხიმიანია თქო და ეხლა ყველა ლუკმანზე მაგას ვფიქრობ. მაგისი შემოწმების გზა არსებობს. ერთხელ ის პოინტში რომ მოვხვდები, შევუკვეთავ და ვნახო.
აღარ შემიძლია. Pas. Na kafe yaratat. Imasats ki ver vitqira visi amone. Khavit ikne. Mukbangebi ikneba. Ogon drasikshirt ikneba ar vitsi. Vints msatkhart rom khan da khan ikos da migurot. Zalyan kargi. Kaydan aşı yani şem tuvalet git ki sana yemiş şimdi bak. Albat dedi hani ya ruhar mı cam yemi de. Tablet oluyor ki de mi var? Şu an. Ასეთი იყო ეს მუკბანგი. ბოდიში თუ იმედი გაგიცრუეთ სულ რომ ვერ შევჭამე. სამაგიეროდ. სხვებს ბევრი შეხვდებათ. მიყვარხართ ძალიან, გოცნით, თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი.